ოზურგეთის სახელმწიფო დრამატული თეატრის მორიგი სპექტაკლი რუსთავში მსახიობებმა გიგა ლორთქიფანიძის სახელობის თეატრის სცენაზე თეთრი ბაირაღები ითამაშეს. ნოდარ დუმბაძის ნაწარმოების მიხედვით სპექტაკლი რეჟისორმა ოთარ კუტალაძემ ორ მოქმედება დადგა. სპექტაკლს რუსთავის მოსახლეობასთან ერთად ქალაქის ხელმძღვანელი პირები დაესწრნენ. ოზურგეთის თეატრალური დასი დასკვნით საღამოს ხვალ გამართავს და რუსთაველ მაყურებელს სპექტაკლს გამარჯობა ხალხო შესთავაზებს. მინდა სიხარულით აღვნიშნო, რომ დღეს ოზურგეთის სახელმწიფო პროფესიონალ თეატრმა მორიგი შესანიშნავი სპექტაკლი შემოგთავაზა. მინდა გავახარო რუსთაველი მაყურებელი და დავაანონსო, რომ ხვალაც შემოგთავაზებენ ისინი კიდევ ერთ სპექტაკლს ნოდარ დუმბაძის ნაწარმოების მიხედვით. ზოგადად გამიხარდება მე პირადად და რუსთაველ მაყურებელს თუ სხვა ქალაქებიც ჩამოიტანენ თავიანთ ნამუშევრებს. კიდევ ერთხელ მადლობა სუხთი ოზურგეთის თეატრს და წარმატებას ვუსურვებ მათ. ჩვენ ორ თეატრს შორის არის ძალიან დიდი მეგობრობა და მეგობრული ურთიერთობა. ჩვენ ვცვლით ძალიან ხშირად სპექტაკლებს, ვიცნობთ ერთმანეთს, ვენდობთ ერთმანეთს და ერთი სიტყვით დღეს აი ის სიხარულისგან ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მაყურებელმა ასე დააფასა, ასე მიიღო ჩვენი კოლექტივი და ფიქრობ, რომ ეს ურთიერთობა კვლავ გაგრძელდება ჩვენ შორის. და მრავალი ახალი სპექტაკლი წარდგებით ალბათ კიდევ ახალი პრემიერები ჩვენ რუსთაველი მაყურებლის წინაშე. თეთრი ბაირაღები ეს ისეთი გუმბერაზე ნაწარმოებია ნოდარ დუმბაძეს, რომ მოინდომა ამ სპექტაკლს ვერ გააფუჭები. ყველანი კარგები არის, ყველანი კარგად თამაშობს. განსაკუთრებით მომეწონა, მე ადრე ვთამაშობდი ლიმონას. ეს ლიმონას როლის შემსრულებელი ვადაჩქურია, ძალიან კარგი ახალგაზრდაა და მე ვფიქრობ, რომ თეატრს კარგი მომავალი ექნება.